Chenistul Maria Pikretchi Khradze i sarmoadges Lelos, me mas miwesalmebi Pikret zalyan didi matloba rom khar chventan etershi ar khart kholme khshirat teleeterebshi da gansakutrebit saintereso, imto ro vints mudmivat saubrobs chartulia, vtkvat is kidev sva fenomenia da sheileba protsesshi khart, magra maints chota gverdidanats qurebis da shepasebis sashualeba gaqt. Chota nis tsin chveni tsina stumari saubrobda rom is rogori gzitats midis akhla opozitsia es aris igive taktika es ar aris tsvlebebis formula. Tkven tu gipikriat ra shia tsvlebebis formula. Ra unda iqos akhla amosavali tu khelisuglebis shetsula realurad aris opozitsiuri politikuri partii. Mogesalmebit, miwesalmebit, Elema Qurabels, tschadia, bevrameze mipikria da, turameze gansakutrebulat mipikria, es tema gaxlavt, imitom rom es ar ari vinmes personaluri tema, arts chemi personalurat, tundaz arts partiuli tema ar ari mkholot, es ari zalien mnishnolovani, sakhmtsipoebrivi tema, imitom rom sakartveloshi gardaulat ari autsilebeli da saciro tsvlileba. Ხელისუფლების ცვლილება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ლაპარაკობს და ხა ორიგინალური არ ვიქნები, რომ ძალიან სერიოზული გადამწყვეტი მიჯნის წინაშე დგას ქვეყანა, დგავართ თითოეული ჩვენგანი და ეს მიჯნა არ არის აი რაღაცა ისეთი ჩვეულებრივი საარჩევნო მიჯნა, რომელიც ბევრი გქონია აქამდე და ბევრიც იქნება მომავალში. Ეს არის მართლაც რაღაცა ჩვეულებრივი მაგალითად წინა არჩევნებისგან განსხვავებით, რომელსაც გულისხმობ წინა საპარლამენტოს, როდესაც ასევე რაღაც თავარი გადამწყვეტი არჩევნების ეს ვთქვათ შეფასება ქონდა, იმიტომ რომ ორი ვადა ასრულებდა ხელისუფლება. საარჩევნო ციკლი და პოლიტიკური ციკლი რაღაცნაირად ასეა მოწყობილი საქართველოში, რომ ორი ვადის მერე გარკვეული ცვლილების პერიოდი დგება და მართლაც საპარლამენტო რესპუბლიკას აქვს გამონაკლისები, მაგრამ რა თქმა უნდა, საქართველოშიც იყო ასეთი გამონაკლისები და 2020-ში იყო დიდი მოლოდინი, მეც მქონდა ეს მოლოდინი, მაგრამ შეგახსენებთ ყველას, რომ მაშინ COVID პანდემია დაეცა თავზე მთელ სამყაროს და ჩვენ არ ვიყავით გამონაკლისი ამ შემთხვევაში, როდესაც იმდენად არაორდინალური ვითარება იყო შეჩნილი ხელისუფლებას. დიდ წილად შეანარჩუნებინა პანდემიამ შიშით. Șișit და დაზაფრულობით. Მაშინ ეს ისეთი პერიოდია. Pandemiei șiși, ოცნების სიყვარულში ratom ითარგება. Ოცნების სიყვარულში არა, ხელისუფლების მაინც ეს ისეთი პერიოდი იყო, როდესაც მხოლოდ წამალთან, მხოლოდ ინექციასთან, მხოლოდ ჯანდაცვასთან, ბალიშთან, ჟანგბადის ბალიშთან და ასე შემდგომ თემებთან ქონდა საქმე და სამსახურის დაკარგვასთან, პლუს ეკონომიკის ჩამოქცევასთან, ეს შიშები ბუნებრივად ებმის და ცვლილება ამ დროს ძალიან სახიფათო ხდება ქვეცნობიერათაც და ცნობიერათაც შესაძლოა და რომ მართეს პროცესი შეიძლება მიუხედავად იმისა რომ ძალიან სუკრიტიკის ფონზე მიდიოდა სათავისოდ სწორად მართეს იმიტომ რომ ამ შიშის კულტივირება მოახდინეს მათ მთლიანად ჩაკეტეს ქვეყანა და მოხდა ისე რომ მთლიანად ხელისუფლებაზე დამოკიდებული აქ შეგედავებოდით იმიტომ რომ ეს იყო პირველადი რეაქცია არამხოლოდ საქართველოს არამედ არა მე ამას ვამბობ რომ ეს ეს უშლე უცნობ უცნობი მოვლენა იყო და ჩაკეტვა იყო ყოველას კი შოკური რეაქცია იყო ძალიან ბევრი წამყვანი ევროპული ქვეყნის დიდი ქვეყნებიც მოექცნენ ამ შოკის ქვეშ მაგრამ მე ვამბობ ამ შემთხვევაში რომ ქართული ოცნება სათავისოდ კარგად გამოიყენა ის გახარია რომელსაც დღეს ძალიან ლანძღავენ იყო მათი ჯოკერი მარჩევნებში ხო იმიტომ რომ მათ გვითხრეს რომ ის იყო კრიზის მენეჯერი და იმან იხსნა მაშინ საქართველო დღეს აღარ აწყობთ ხოლმე ამის გახსენება მაგრამ ეს ხომ ასე იყო და აი ამ შიშებით კარგად მართეს სიტუაცია და დანარჩენ ამან გამოიწვია 2020 წლის არჩევნების დაბრუნება მათ შორის ლელო რომელიც ძალიან დიდი ასე ვთქვათ პოტენციის მქონე პოლიტიკური ძალა გახდათ ახალი პოლიტიკური ძალა გახდათ ჩვენ პრაქტიკულად საარჩევნო კამპანია მაშინ ვერ ჩავატარეთ იმიტომ რომ ვიყავით ჩაკეტილები ყველანი ამორჩეველთან შეხვედრას ვერ ვახდენდით და ასე შემდგომ ეს ესეთი თემებია რომ უნდა გაანალიზდეს რა თქმა უნდა და დღესაც
șișis coș schorob să zogă doeba, samț uharot esari sruliat helo unurat mogonili șiși, romlis cultivireba sahtens cartuli oțnebad esari mavne bloba, adamiane bis psihologia ze da psihica ze aseti mavne bluri tamași, rodesa cen arasebuli omi saptrit, omi șiși, așine ara. Am tuci sa cartuelos, arți aravint hos, om și cartuas robot. Cartuas iar arvam, zogada domis. Zogada domis, rad cum au unde, știi, imi doma țari, da, zaprul, sa zogada e baro, a normalul radamia, sa omis tu argeșini, ara normalul rihar. Mi tu vei da, se sadă de autrahte, ba, tu. I baton, nu, ce însă, uris dir și asetiram, hdeba magram, i sinira formulire bitat zamboben, rom vihacas, da, sa vleci, ce însă partniore. I baton, am și etahme, sa cartuelos, om și cartuas, arar se bui om și am tot ce ar arsebuli. Isinia, ai cartul ioț nebara un zeț la paracos. I baton, cartul ioț nebasuli și și iar. Sfii lops ac propagandistul lehazi. Sfii at propagandistul lehazi. Dar mă uibine, te cam, am om ce ulis mdgo mare oba. Romeli, gerc ovidit da izapra. Mere în crizise bit romelic mudmivati ho, kwe anashi, imedi zalian rtulia ho, rames rom ucidebo da iam drosta, e hak ide omi șișit da zapres, da, ez da zapruli halhi, an darcia kwe anashi da zaprul mdgomare obashi, an am da zaprul obisagan, a ikara gudana badida, avida uchoeci. E sarik ide vime ore, mavlen, mavnebloba, kartul ioci. Zalian zime am hrm statistika, zalian zime am statistika, i baton. Zalian zime am statistika, i baton. Sa intereso masalam temaze. Ori didi calakis raodenoba bolo publikacia da zalian dzime iqo miuhedavt imise rom qelam vitsit rom es ertualze tsremli momat namdvilat namdvilat es konkretuli istoriebis gatsnobis da chven qoveldghe vkhedavt am istoriebs me iqo periodi ma chers khatsa chers 7 8 martis aktsiebis monatsiles monatkhovits iqo rom mats kveqana dato da es zalian samtsukharo realoba amiton სახელმწიფოს ქვეყანა საქართველოს განვითარების რესურსი ამ პირობებში აღარ აქვს და ის ბუნებრივად აღმოჩნდება გაჩერებულ უკვე გაჩერებულ მდგომარეობაში იმ არჩევანში რომლისაც გზარავს ყველას ანუ რუსულ ორბიტაზე იმიტომ რომ ქვეყნები ზოგადად როგორც ადამიანი ისე ქვეყანა ხო რაღაცნაირად წინ მიდის მოძრაობს შესაძლოა შეცდომები იყოს რაღაცა ჩავარდნები მაგრამ მაინც არის განცდა რომ პერსპექტივა არსებობს ქართული ოცნების ხელისუფლება მოკლა აბსოლუტურად perspectiva ქვეყანაში ამიტომ ამას ვერ ვცნობს ამომრჩეველი რომ ახლა უპერსპექტივო ვითარება და საჭიროა ვიღაც მოძებნოს ვისაც ჩაეჭიდება ვცნობს და ამიტომ ჩვენი ამოცანა ამ შემთხვევაში ლელოს ამოცანა არის სწორედ ის და მე ზუსტად ასე ვხედავ ამას რომ აი ეს ამომრჩეველი ხელჩაქნეული ამომრჩეველი რომელიც ეძებს იმედს და ეს იმედი თუ დაინახა ის აუცილებლად ჩაეჭიდება რომ ჩვენ ეს ნაბიჯები გადავდგათ. აი ხშირად არის ლაპარაკი ახლა ალბათ თქვენც მკითხავთ ამაზე ნაცმოძრაობასთან გაერთიანდა თუ დღეს ერთიანდება გრიგოლ ვაშაძე გიორგი ვაშაძე პარტია. ნაციონალურ მოძრაობას ყავს თავის ამომრჩეველი და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ის ამომრჩეველი იყოს აქტიური და თავის რჩეულ პოლიტიკურ ძალას დაუჭიროს მხარი. მაგრამ უფლება აქვს დანარჩენ ამომრჩეველს, რომელიც არასოდეს ყოფილა ნაციონალური მოძრაობის ამომრჩეველი, ან შეიძლება იყო რაღაც ეტაპზე, მაგრამ აღარ უნდა რომ იყოს მისი ამომრჩეველი და რაც მთავარია ქართული ოცნებისაგან განხებლული ამომრჩეველი. ამ ამომრჩეველს ჩვენ აუცილებლად უნდა შევთავაზოთ არჩევანი, იმიტომ რომ ის ამომრჩეველი არის დღეს გადამწყვეტი ამომრჩეველი. გადამწყვეტი ამომრჩეველი ცვლილებისთვის. ნაციონალური მოძრაობა ვერ შეცვლის ქართულ ოცნებას დღევანდელი მოცემულობით და არ ჩანს რაიმე პერსპექტივა რომ ეს მოცემულობა რადიკალურად შეიცვალოს და არც უნდა შეცვალოს. იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობა არის წარსულში ცნობილი და მაგალითად ვინც უერთდება ნაციონალურ მოძრაობას, ის რაღაც არგებელს თუ ნახავს, თორე თავად ნაციონალურ მოძრაობას ამ ხრივ არაფერი. ბოლო არჩევნებზე ჩვენ რაღაცნაირად ეს ვნახეთ სხვადასხვა ფორმით, რომ ნაციონალური მოძრაობა თავის მოხაზულ, ასე ვთქვათ, პროცენტში მოძრაობს და ამის ზემოთ ის ვეღარ არის და რაც უფრო მეტი დრო გავა. რაღაც გაერთიანებების შექმნა, ადგილების დათმობა, ადგილების დათმობა, მათი ისეთ ნუ რაღაცა ლიდერების უკანა პლანზე გადაწევა, შეთავაზება, მაგრამ ეს რეალურად არ არის სიახლეს არის არ
ar David trebuie lizveli. Ar David trebuie. Dihos este găgețul național modrovo. Mier tu sarvici vigat xalchi casuasie și caiu conus parlamentii. Schwam rounda knasai. Moftxde teha. Cartul iotzneba. Iseti da imguari imxarda ceris pirobepsi rogoritaris. Naționalul modrovo imguari imoxazul procente pirobepsi rogoritaris. Rachteba mat mihma. Mat mihma. Auzile blat unde moxtes isetiram romelits miva amum pchevelta gulande. Mem ai tken mitxariturom ragat periodi guerdidan tsade da zalian sasargeblo iqo sheileba itkvas. Chemto ista albat politikoseps kuchirdeba. Asetiram rom ragatsnairat qoveldghiur ase vtkat tsnexshi ar vikharshebodet rom ragatsnairat ar mogvidundes shegrdznebebi da zalian bunebrivia rom modunde rodesats qoveldghiur rutinashi Har chadziruli. Da, este oval dreuri rutina tre aghmochinda chentuis aghmochinda bidzina Ivanishvili sta Mikhail Saakashvili surtiertoba. Chuen ver gavtsdit amas. Bunebrivatats ase ikneboda, imitom ro Mikhail Saakashvili ari qopili prezidenti, utsnauri gzebit aghmochinda sakartveloshi ari patimari da am chuens kveqanas vnebs მისი პატიმრობა და ბუნებრივია მეც რომელიც ყოველთვის მის ოპოზიციაში ვიყავი და ნებისმიერი ადამიანი რომელიც საქართველოს მომავალზე ფიქრობს ფიქრობს იმაზე რომ ამ პატიმარს მოეპყრონ როგორც საჭიროა აი მაგალითად თქვენ რომ იყოთ ახლა თქვა ხვალ მოდიხართ ხელისუფლებაში პირველი რას აი რა შეიძლება გაკეთოს მათთან დაკავშირებით ამ ასეთი გაგრძელება მინდოდა მე ამ მიმართულებით რომ თვითონაც მისი დაც და მისი რა ასე ვთქვათ გარემოცვა ისე ცოტა უცნაურად ზიგზაგურად მოიქცა ამ პერიოდში რომ მე მიჭირს დღეს ვთქვა რა არის მათი მიზანი უბრალოდ ერთი რამ ვიცი რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა დრამატულად იყო დამძიმებული მიუხედავად იმისა ეს ხელოვნურად ხდებოდა ასე ხდებოდა ისე ხდებოდა იყო დამძიმებული და არ შეიძლება რომ ქვეყნის ყოფილი პრეზიდენტი ასეთ მდგომარეობაში აღმოჩნდეს და რაც მთავარია ჩემთვის ყველაზე სამედიცინო მომსახურებას თქვენ ეს შტაბეჭდილება ხო მე არ ვიცი იმიტომ რომ ძალიან პოლიტიზებულია ეს პროცესი და როცა პროცესი არის პოლიტიზებული პროცესი რომ პოლიტიზებული ამაში კეთა და მე როცა ვხედავ რომ ქართული ოცნების პარტიის ლიდერი პრემიერ-მინისტრი იუსტიციის მინისტრი პარლამენტის თავმჯდომარე დაჯარდებიან და პოლიტიკურ განცხადებებს აკეთებენ პატიმართან მიმართებაში მე რა თქმა უნდა და რაც მთავარია საერთაშორისო საზოგადოებას ძალიან პოლიტიზებულია და ამიტომ რაც უფრო მეტად არის პოლიტიზებული, მით მეტად რთული ხდება სიმართლის დანახვა. ნახეთ, ის უკვე არის პატიმარი, ვთქვათ ლელო მოდის ხელისუფლებაში. გიფიქრიათ გუნდში ამაზე, როგორ მოიქცეოდით სააკაშვილის кейსთან დაკავშირებით? ვიფიქრია ამაზე, მაგრამ ერთი სანამ ჩემზე რამ მოახდინა ყველაზე მძიმე შტაბეჭდილება, კიდევ ვიმეორებ ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობა ყოველთვის მნიშვნელოვანია, მაგრამ როდესაც მისი გადაყვანა მოხდა რუსთავის ციხიდან გლდანის ციხეში და იყო შემზარავად შეურაცხმყოფელი არამარტო მისთვის როგორც პერსონისთვის არამედ ზოგადად საზოგადოებისთვის იმიტომ რომ იქ რაღაცა ქურდული რაღაცა მენტალობის ჩართვა და ადამიანის ბულინგი და ასე შემდგომ იყო შემზარავი ეს ამით აქცია ქართულმა ოცნებამ სერიოზულ ასე ვთქვათ პოლიტიკურ საქმეთ ეს ყველაფერი რა შეეხება მომავალში რა და როგორ იქნება ჩვენ ყოველთვის ვამბობდით რომ სააკაშვილმა მიუხედავად იმისა, რომ ის იყო შემოქმედი აი ამ ძალიან ცუდი სასამართლოსი მურუსიძის და ჩინჯალაძის კლანისა, რომელიც ამ ხელისუფლებამ გადაიბარა, მაინც უნდა ისარგებლოს სამართლიანი სასამართლოს უფლებით. და გადავადება იქნებოდა, ასე ვთქვათ, მსჯავრის თუ ასე შემდგომ არსებობს მეთოდები, რომლითაც შეიძლება აი ეს ძალიან რთული და მძიმე ვითარება რაღაცნაირად გადაგვეყვანა ნორმალურ პოლიტიკურ არაპოლიტიკურ კალაპოტში დაგვეცალა პოლიტიკური მდგენელისაგან და როგორც პატიმარს და როგორც ასე ვთქვათ არაჯამრთელ ადამიანს მისი მდგომარეობა არ იძლევა ასეთ შეფასების შესაძლებლობას რომ ის ჯამრთელია მოგქცეოდით დღეს ასე არ ექცევიან მას და ჩვენც რა დღეში ვართ
ყოველდღიურად ნაცვლად იმისა, რომ აი რაც ჭირდება ლელო სამომრჩეველს, შეიძლება დღეს რომ ლელო სამომრჩეველი არ არის, მაგრამ რაღაცა სხვას ეძებს. იმ თემებზე კიდევ ველაპარაკებით ამ მომრჩეველს. არამედ ველაპარაკებით იმაზე, რომ რა ხდება, ექიმებს უშვებენ თუ არ უშვებენ, რომ შეუშვებენ, მერე რა მოხდება და გაუგებრობა. არ გინდათ ამაზე პასუხი თუ როგორი მოქმედებით? Არა, მე ვთქვი ეს, რომ გადავადება, ჩვენ ვითხოვდით ყოველთვის მსჯავრის გადავადებას, სანამ ადამიანი არ აღმოჩნდება. ანუ ლელო რომ მოვიდეს ხელისუფლებაში, გაუშვებდით პატიმრობიდან, ვიდრე სამკურნალოდ? ის უნდა დაუბრუნდეს ნორმალურ, შესაძლოა ქვეყანაშიც დარჩეს და შესაძლოა საერთაშორისო პარტნიორებთან. ეს არ არის ერთჯერადი რეცეპტი და მე დღეს არ მინდა ხა მთელი ჩვენი ლაპარაკი ამას მიუძღო. არა, რა თქმა უნდა, უბრალოდ სიტუაცია მოიტანეთ. ქართული ოცნების დღის წესრიგზე, როდესაც ლაპარაკობთ, არის ესეთი დღის წესრიგი, რომ ყველა ნაცია და ყველა მიხეილ სააკაშვილის თემაზე უნდა ლაპარაკობდეს. ბუნებრივია ნაცმოძრაობას, როდესაც მისი არაფორმალური, მაგრამ მაინც ლიდერი ციხეშია, მან ამ თემაზე უნდა ილაპარაკოს და გამოდის, რომ ჩვენ ყველამ ამ თემაზე უნდა ვილაპარაკოთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა, ამ თემაზე აუცილებლად უნდა ვილაპარაკოთ, მაგრამ არ უნდა დაგვრჩეს ჩვენი ყურადღების მიღმა კი არა, მთავარ თემებად უნდა ვაქციოთ ის ეგზისტენციალური გამოწვევები, რომელიც უდგას ქართულ სახელმწიფოს და ამ შემთხვევაში ჩვენ დიდი პასუხისმგებლობა გვაკისრია. აი შუაში მდგომ ძალებს. მდგომი ადამიანი. ნახეთ, გამარჯვების ფორმულა, რომ ეს ვთქვათ, რაღაც გავაანალიზოთ აქამდე რაც ითქვა, გამარჯვების ფორმულა არის არაქოცურ, არანაცურ, როგორც იტყვიან, არამედ სხვა, შეიძლება ხანდახან ჩამოუყალიბებელ, შეიძლება ცოტა მოდუნებული იმხრივ, რომ არჩევნებზე მისვლაც შეიძლება არ არის. ცოტა უფრო პრეტენზიული ამომრჩეველი. ან ცოტა უფრო პრეტენზიულ ამომრჩეველზე გათვლა. კი, რომელიც ეს ნიშნავს თუ არა, რომ სხვა შინაარსი, მეტი სხვა ტემპერამენტი უნდა შესთავაზოთ ამ ხალხს, რომლებიც ამ ორი პოლუს მიღმა არ არის ისეთი, ვთქვათ, აი რაღაც სიცოცხლესავით ამ გაგებით ვამბობ. მე თვითონაც ეგეთი ამომრჩეველი ვარ, თუ მე რო არ ვიყო, ასე ვთქვათ, ეხა პოლიტიკური პარტიის წევრი, მეც ვარ ამ კატეგორიის ამომრჩეველი, პრეტენზიული ამომრჩეველი ვარ და ყოველთვის ვეძებ შინაარს და სიახლეს. და ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია, რა კიღა აი ეს გამოწვევა ქართული ოცნების ძალიან მძიმე ხელისუფლების სახით გვიდგას. ჩვენ გვაქვს ორი ამოცანა, რომ ერთი, ამომრჩეველი დავარწმუნოთ, რომ ცვლილება რეალურია და ქართული ოცნების შეცვლა შეგვიძლია, და მეორე, ამ შეცვლის შემდგომ რას ვთავაზობთ ქართულ საზოგადოებას? ანუ შინაარსი, წეღან ლაპარაკობდით დაზაფრულ საზოგადოებაზე. რა სჭირდება დაზაფრულ საზოგადოებას? და ლელოს ამოცანას მე ამაში ვხედავ, რომ ქართულ საზოგადოებას, აი ამ ძალიან მნიშვნელოვან სეგმენტს ჩვენი საზოგადოებისა, შესთავაზოს დაცულობა, რომ აი ამ შიშებისაგან გავთავისუფლდეთ. და ეს დაცულობა, ეს ხო ფიზიკური დაცულობა არ არის მარტო, ეს არის სახელმწიფოებრივი უსაფრთხოება, ეროვნული უსაფრთხოება, ეს არის ოჯახების უსაფრთხოება, რომ ოჯახები აი ასეთ გაურკვეველ, გაუგებარ მდგომარეობებში არ იყვნენ, და ადამიანის უსაფრთხოება. და ეს ყველაფერი არის ნაციონალური უსაფრთხოების თემა, ამის გარეშე ქართული სახელმწიფო ვერ შედგება. და ეკონომიკური კეთილდღეობა, ჩვენ არ შეიძლება სიღატაკის ზღვარზე და მის ქვემოთ ყავდეს 650,000-ზე მეტი ადამიანი, რომლებიც ამავე დროს არიან ამომრჩევლები და რომლებიც იძულების წესით მიებმებიან იმ პოლიტიკურ ზავს, რომელიც არის ხელი. ლელოს ლიდერებს აქვთ ასეთი ტიპის განცხადებებს აკეთებენ, რომ ისინი შეეცდებიან შექმნან ალტერნატიული ცენტრი. ეს ნიშნავს, რომ თქვენ მარტო კი არ იქნებით, რომ მარტო არის პარტია, რახან ცენტრია, ესე იგი რაღაც ტიპის მიზიდულობის ძალა უნდა გქონდეთ. ვისთვის უნდა იყოთ ეს მიზიდულობის ცენტრი? უპირველეს ყოვლისა აი ამ ამომრჩევლისთვის, რომელზეც ვლაპარაკობდი. პოლიტიკური მოკავშირეებზე ვლაპარაკობდი. კი, კი, პოლიტიკური მოკავშირეები ამ შინაარსიდან გამომდინარე ჩნდებიან. ერთი, რომ ჩვენ ანტირუსული ფრონტის წარმომადგენლები ვართ, ეს ძალზე ცხადია. ჩვენ ვართ ლელო საქართველოსთვის და ვებრძვით პოლიტიკურ ძალას, რომელიც
არის ხელისუფლებაში დარჩენის გულისთვის ყველაფერზე წამსვლელი და მან მოაწერა ხელი რომ ის იყოს რუსეთისკენ მიმავალი პოლიტიკური ძალა. ლელოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამ მომრჩეველში გაიჩინოს საყრდენი და ჩვენ მარტო გაერთიანებაზე არ ვლაპარაკობთ. Ჩვენ ვამზადებთ ძალიან სერიოზულ პროგრამას, ვამზადებით ახალი ყრილობისთვის და ალბათ შეამჩნევდით რომ ლელომ ახალგაზრდები წამოსწია წინა პლანზე, მათ შორის მნიშვნელოვან თანამდებობებზე, პარტიულ თანამდებობებზე და ჩვენ გვინდა რომ სწორედ აი ეს ახალგაზრდული გუნდი, ახალგაზრდული ენერგეტიკა, რა თქმა უნდა, იმ გამოცდილებასთან ერთად, რომელიც ლელოს ლიდერებს აქვთ. Ჩვენ რომ ეკონომიკურ კეთილდღეობაზე და დაცულობაზე ვლაპარაკობთ, მე ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ მამუკა ხაზარაძე არის ის ადამიანი, რომელსაც ვლაპარაკოთ ვანდობდი მე ქვეყნის ეკონომიკური კრიზისიდან გამოყვანას. ეს სასიცოცხლოდ გჭირდება ამ უახლოეს პერიოდში და შესაბამისი შეთავაზებებით სწორედ ამ მიმართულებით. Ვინ უნდა იყოს თქვენი მოკავშირე ამ მოკავშირეები ამ ბრძოლაში? Ჩვენ გარკვეული საუბრები, რა თქმა უნდა, გვაქვს. Მე არ მიყვარს წინასწარ ლაპარაკი. ნახეთ, სამეულზე რომ იყო წინა პერიოდში ლაპარაკი, ჩვენ გვამუნათებდნენ, რომ რატო არ უერთდებით, რატო არ უერთდებით და ჩვენ თავს ვიკავებდით მაშინ, იმიტომ რომ ცხადი არ იყო ამ უცანა, რას ემსახურებოდა ეს სამეულის, ასე ვთქვათ, იდეა. დღეს დავინახეთ, რომ ხანმოკლე აღმოჩნდა და ჩვენ ხო სწორი აღმოჩნდით მაშინ, როცა თავი შევიკავეთ, იმიტომ რომ დღეს უნდა დაგვეწყო თავის მართლება, ან რატო აღარ ვართ ამ სამეულში, ან სამეულის რომელიმე წევრთან ერთად რატო არ დგამთ რაღაც ნაბიჯებს. Მე ვფიქრობ, ეს იყო მაშინ სერიოზული დარტყმები მოდიოდა ჩვენზე, რომ რატო ვამბობთ უარს ამაზე, მაგრამ დღეს აღმოჩნდა თავად ისინი? ისინი სხვათაშორის და მათ შორის ის, ვინც დღეს ყველაზე ესეთი ნაბიჯი გადადგა. მაგრამ ამას თავი დავანებოთ, ეხლა რა დროს ეს არის და რა დროს ამაზეა ლაპარაკი. ჩვენ ვფიქრობთ ლელოს გაძლიერებაზე, ლელოს პლატფორმის შექმნაზე, რომელიც არ იქნება მარტო პოლიტიკური ჯგუფებისთვის, ეს იქნება საზოგადოებრივი ჯგუფებისთვის და მე ხშირად ვამბობ იმას და ძალიან ბევრი ურთიერთობა მქონდა ამ ხნის განმავლობაში რეგიონშიც და თბილისშიც და ისეთ ადამიანებთან, რომლებისგანაც განსხვავებულ ხედვას და აზრებს მოусმენდი. ძალიან ბევრ სტუდენტთან რაღაცა კვლევებზე ვიმუშავეთ და თქვენ წარმოიდგინეთ ასაკობრივ ჯგუფებში და ახალგაზრდებშიც არის განცდა, რომ უყურებენ ყველას ერთნაირად და ამბობენ, რომ აი ვერ ხედავთ ხელმოსაჭიდ პლატფორმას და ჩვენ გვინდა, რომ აი ეს ყარი ხელმოსაჭიდი პლატფორმა შევქმნათ ესეთი ადამიანებისათვის, ვინც დღეს პოლიტიკაში პრაქტიკულად არ მონაწილეობენ. და პოლიტიკა რანაირად არის? პოლიტიკა თუ პარტიებში გაერთიანებული ადამიანების ინტერესებს გამოხატავს მხოლოდ, ვინ სიაში რომელ ადგილას აღმოჩნდება ამის მიხედვით შედგეს გაერთიანებები და არა იმის მიხედვით, რომ ჩვენ ჩვენი საზოგადოების დიდი და მნიშვნელოვანი ფიქრობთ, რომ არის ინტერესები, ასევე თქვენი ძალიან დიდი გამოცდილებიდან გამომდინარე, რომ ეს თქვა, ეს მონახაზი უკვე იყოს, რომ ამომრჩეველმა მოქალაქემ დაგინახოთ იმ ფორმატში, რა ფორმატითაც შემდეგ შეიძლება გიხილოთ ფურცელზე. შეიძლება რაღაცა გარკვეული, ასე ვთქვათ, სიჩქარე, სულსწრაფობა არის, რომ აი ჩქარა გაცხადდეს ასეთი რამე, მაგრამ მეორე ამბავიც არის, რომ ამ არჩევნებიდან ძალიან შორსაც არ ვარგა ამის გაცხადება. ჯობია, რომ ჩვენ ყველაფერი არ ძალიან ახლოს, რა თქმა უნდა, დავწრიტოთ, სერიოზულად ვილაპარაკოთ ერთმანეთთან, რომ პასუხისმგებლობა ავიღოთ ერთმანეთის ქმედებებზე და ამ მომრჩევლის წინაშე უკვე ამ პასუხისმგებლობით წარდგეთ და ვთქვათ, რომ ხალხო, აი ასეთი ვითარებაა, იქეთ არის ქართული ოცნება, აქეთ არის ნაციონალური მოძრაობა და არის ასეთი ძალა, ასეთი პარტია, რომელიც უზრუნველყოფს ერთის მხრივ ცვლილების განხორციელებას და მეორეს მხრივ დაცულობას. დაცულობას ერთპარტიული პოლიტიკაში, ერთპარტიულ პარტიულ ინტერესებში ჩაკეტილი პოლიტიკა. ამ ხრივ ამ ორი პოლუსიდან დისტანცირების თანაბრად შესაძლოა რაღაც, ვინ როგორ ხედავს, ეს კიდევ სხვა რამეა. კი ბატონო, რა თქმა უნდა, აქვს ამბიცია, აქვს ყოფილი პრემიერის პარტიასაც, ეს არის გახარიას საქართველოსთვის. თქვენ მათთან რა დისტანციაზე იქნებით? იცით, რაღაცნაირად ამ ველში ბუნებრივი არსებობს ეს პარტია და ანგარიშკას აი ეს ვერ გადახაზავთ აი ამ დაფაზე ადგილის მონიშნვის დროს. თუმცა აი როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ რომ ქართულ ოცნებასთან გვაქვს ძალიან ბევრი პრეტენზია,
am pretenzie bis națiile are găharias mimartat rodesați oiis cartulii oțne bis premier ministri da cven am teme bze armogusmenia mizgan pasuhebe. Echa vin memșele băciatu alosrom anaclis tema iagosut cam scho magat anaclis așeneba undato. Net avin mi anaclis așeneb de sam coi canași da net anaclis așenebuli gos echla rodesați soplio este tip politicuri procese bida idzra rom sa cartuelo zegacinde zalien didi motxovnile ba magram sam Sucharot, cartul Iotznebis, Bidzina Ivanishvili, Rusetis, activuri, mecadini, obi, anaglis, proiecte, dresari, gacerebuli, unugeșot, da, u perspectivot. Da, ce? Aramarto cartul Sahantipo, strategiul interes argaus, da, azienevs, titeuli cartuli, da, cartul Iogiahic argaus, dalian nișnolovan, șemosavas, da, cartul Ebic, iar gaicce odnena, kedan, dalian beuriga acceuli cartului, ugandabrundeboda, da, uțhoele, bic, marto rusă, bic, iar șemovidodnena. Bucat găhariez de găut pretenzii. Bucat pretenzii, bici pretenzii, bici pretenzii. Bici pretenzii, bici pretenzii. Am avut dros, am avut dros. Ce înșirat la paracop, ca șuidi noiemberi, uragat, vanumera bișuili, dar și soții vnisi, dar și găharia rumelicii, o mașinșina gansakmeta ministri. Romelit, ce am dat dați în aur de da gahta premier ministri. Ce am tuis? Este tema, zaliam tkivne ulite mari, mi-u hada o timisarum, mem, zalian mindarum, racu pro, a se odkat beuridzala, iknebamum, ce ulistui sa intereso, erta dać gupe, gibetone, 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 gibetone